მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეს ტელეკომპანია მეგა ტივია, რაც შეეხება გადაცემას, სახელად შუადღე ქუთაისში ეწოდება. მე ამავე გადაცემის წამყვანი ვარ, ნანა თავდორაძე და დღეს სტუმრად გვეწვია თეონა სტორუა, რომელიც გახლავთ FIFA-ს საერთაშორისო სტანდარტის არბიტრი. მოგესალმებით თეონა, დღე მშვიდობისა. ძალიან მეხარია, რომ დადგა ის დრო, რომ მეწვია. თავს როგორ გწნობ, როგორ ხარ პირველ რიგში? გამარჯობათ, მოგესალმებით. კარგად არაჩვეულებრივ თქვენ ხომ კარგად ვსვამდებით. მადლობა, მეც არაჩვეულებრივ განწყობაზე ვარ, მით უფრო რომ დღეს გახლავთ ორ შაბათი, კვირის პირველი სამუშაო დღე და თუ შემიძლია და მაქვს შესაძლებლობა ფეხბურთზე ვისაუბრო, სპორტის სახეობა რომელიც განსაკუთრებულად მიყვარს, ეს ხომ ერთი ორად ამახელებელია და თან კარგია ის რომ ფეხბურთი მხოლოდ მე არ მიყვარს. კი, რა თქმა უნდა, ფეხბურთი წარმატებამ კიდევ ერთხელ დაგვანახა როგორ შეუძლია სპორტის ამ სახეობას გაგვაერთიანოს და თვალები მოკლედ ბედნიერებისგან წინავდეს. კი, ფეხბურთი აერთიანებს, მე ვფიქრობ რომ არა მარტო საქართველოს, არამედ მსოფლიოს, იმიტომ რომ როცა ფეხბურთი იწყება ხოლმე ყველა სავიწყდება თავისი პრობლემა და ყველა ერთვება იმ სიამოვნებაში, რომ უბრალოდ უყუროს ფეხბურთს და მიიღოს ყველაზე დიდი ამაღლებელი გრძნობა, რასაც ბედნიერება ჰქვია. და ეს ბედნიერება როდის იგრძენი, რომ გადაწყვიტე თქვენი ცხოვრება დაგეკავშირდებინა ფეხბურთისთვის? როდის დაიწყო თქვენი და ფეხბურთის მეგობრობა? ჩემი და ფეხბურთის მეგობრობა დაიწყო ძალიან ღრმა ასაკში, დაახლოებით 9 წელს ვიყავი, როდესაც უკვე ბიჭებთან დავიწყე ფეხბურთის თამაში. სოფელში ეგეც რა თქმა უნდა მაშინ არაფერი არ იყო ისეთი, რომ სადმე გუნჩი წავსულიყავი, ამიტომ დაახლოებით სადღაც 14-15 წლამდე სოფელში ბიჭებთან ერთად თამაშობდი და შემდეგ უკვე სამდროდის ერთ-ერთ ასაკობრივ გუნჩში მიმიღეს, სადაც ჩვეულებრივად ვარჩიობდი კიდეც და ოფიციალურ თამაშებსაც ვთამაშობდი. ისო ბიჭებთან ერთად? კი, რა თქმა უნდა, ბიჭებთან, ისე, ამიტომ რა გოგოების გუნდი სამდროდიას მაშინ არ ყავდა. და ოჯახის წევრების დამოკიდებულება როგორი იყო? რომ გოგონა, რომელიც უნდა ალბათ ძალიან ბეჯითი მოსწავლე უნდა ყოფილიყო და მთელი მისი ისე ვთქვათ, რომ დაეთმო სწავლა განათლებისთვის, დადიოდა და ესე ფურც თამაშობდა. კი, ეგეთი დამოკიდებულება ჰქონდა ზუსტად, რომ უნდა მისწავლა, რადგან სწავლა იყო ყველაზე მნიშვნელოვანი და ბურთის ასე რომ ვთქვათ, ძდემნა არაფერში არ გამომადგებოდა, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩემი სიყვარული უფრო მაინც ესეთი მткиცე გამოდგა, რომ ბოლომდე მივყევი ამ საქმიანობას და უბრალოდ იყო ის მომენტი, რომ არცეც არ უნდა თავიდან, მაგრამ როდესაც მე ვთქვი, გადაწყვეტით, რომ მე მინდა ფეხბურთი და სწავლასაც შეუთავსებ ამ ყველაფერს, მაშინ თელეონი ან ყველა დამიდგა გვერდით და მამაჩემიც და დედაჩემიც ძალიან მოტივირებული იყო, რომ მაქსიმალურად მიმეღო მეც სიამოვნება და მაქსიმალურად აქტიური ყოფილიყავი ამ საქმეში. გამოგდიოდა სწავლის და ბურთის ერთმანეთთან შეთავსება ისე? თავიდან ცოტა გამიჭირდა, იმიტომ რომ უმეტესწილად უფრო მეტი სამუშაო მქონდა ფიზიკურობაზე და ცოტა რაღაც პერიოდი გამიჭდა, მაგრამ შემდეგ უკვე სკოლაშიც, სასწავლებელშიც, უნივერსიტეტში როცა ვსწავლობდი, ძალიან მიჭყობდა რა ხელს ჩემი მასწავლებლები და ლექტორები, იმიტომ რომ ძალიან მაგარი დირექტორი მყავდა სკოლაშიც, რომელსაც უყვარდა ძალიან სპორტი და მაქსიმალურად მიჭყობდა ხელს და შემდეგ უკვე როცა უნივერსიტეტში ჩავაბარე, ჩემი დირექტორი ყოველთვის იმას მეუბნებოდა, რომ სპორტი არის ის, რა ვქვა, ანუ ასე რომ ვთქვა, სიჯანსაღის ერთ-ერთი დაწყება რა ცხოვრების და უნდა გამეგზელებია ის, რასაც ვაკეთებდი და ყველანაირად, აი, რასაც ვქვია, მართლა ყველანაირად ხელს მიჭყობდა და მქონდა ეგეთი შემთხვევა, რომ ნაკრებთან ერთად მივდიოდი ირლანდიაში და ზუსტად იმ დღეს მქონდა შოლედური გამოცდა და ლექტორი დაიბარა თავის კაბინეტში და სთხოვა, რომ თუ შეგიძლია ორი დღით ან გადმოუწიე გამოცდა, ან როცა ჩამოვა ირლანდიიდან და შემდეგ რო დააწერინო გამოცდა და მისი თხოვნით ჩემმა ლექტორმა პირიქით გადმომიწია ეს გამოცდა და მანაც მაქსიმალურად დამიდგა გვერდით, რომ ცოტა ადრე დამეწერა გამოცდა. მადლობა, გადაუხადოთ იმ ადამიანებს, ვინც თავისთავად რაღაც წვლილი შეიტანა. ყველას ძალიან დიდ მადლობას უხდი და არ გასულა არც ერთი ჩემი წარმატება, რომელიც მე ჩემი სკოლისთვის არ გამეზიარებინოს, იმიტომ რომ თუ რამეს წარმოვადგენ დღეს ჩემ ცხოვრებაში, ეს ყველაფერი ჩემი სკოლიდან მოდის, იმიტომ რომ საფუძველი მაგათმა ჩაუყარეს ამ ყველაფერს. მოკლედ, როგორი იყო გზა ფეხბურთელობიდან უკვე არბიტრობამდე, ანუ ეს რო გაიხსენო ხე ის წლები, როცა აქტიურად იყავი ფეხბურთელი და მოედანზე ყვითელ ბარათს სხვა გიჩვენებდა და არა პერიქით? ფეხბურთის ფეხბურთი 12 წელი ვითამაშე და ამ თანხმებით 12 წელი არ არის ცოტა ფეხბურთისთვის, მით უმეტეს ქალისთვის, რომელიც რავი ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ წარმატებული იყოს და 12 წელი ხო არ არის, არც
ცოტა დრო არ არის და არც მარტივი არ არის, ასეთი შეინარჩუნო რა პოზიცია, რომ ბოლომდე გავყვი ამას და რაც შეეხება იმას, რომ საჯობა გადავწყვიტე საბოლოოდ, იყო ის, რომ მხოლოდ ასაკი, ასაკის გამო. იმიტომ რომ ფეხბურთულ ვითამაშებ, მაგრამ ყოველთვის მინდოდა, რომ ახლო ურთიერთობა მქონოდა ფეხბურთთან და ამის გარეშე მე ჩემი ცხოვრება ვერ წარმოვიდგენია და ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდი, თუნდაც მე მუშავა ჩემი პროფესიით, რომელიც დავამთავრე, იმიტომ რომ ის არ არის ჩემი. ის დავამთავრე მხოლოდ იმის გამო, რომ ჭირდებოდა და იყო საჭირო, რომ უბრალოდ მისწავლა. და ფეხბურთი არის ჩემი ცხოვრების უდიდესი საჭიროება, რომლის გარეშეც არ წარმომიდგენია არც ერთი ჩემი დღე და უბრალოდ გადაწყვეტილება მივიღე იმის გამო, რომ ყოფილიყავი ფეხბურთთან ახლოს. და 12 წელი კი ვითამაშე, მაგრამ არასდროს აი არ ყოფილა ისეთი მომენტი, რომ მე თამაშზე მსაჯიშვის შეურაცხყოფა მიმეყენებინოს, იმიტომ რომ ვიცოდი, რომ საბოლოო ჯამში ეს უნდა ყოფილიყო ჩემი მომავალი პროფესია. ყოველთვის მაქსიმალურად ვცდილობდი, რომ რაც არ უნდა შეცდომა დაიშვა მსაჯს, ხმა არ მომიღო და ანუ უზრდელურად ან უხეშად არ მოქცეოდი, იმიტომ რომ შემდეგ ის იქნებოდა ჩემი პროფესია და ანალოგიურად რომ მომქცეოდა, მე მეც ფეხბურთელი, მეც გამიჩნდებოდა უკვე აგრესია ამ ყველაფრის მიმართ. და თუ ამ შემთხვევაში მსაჯობა არ გეკნებოდა გადაწყვეტილი, გამოხატავდი უკმაყოფილებას? ანუ ამ შემთხვევაში რაღაც ძალიან მარტივად გეტყვი რა. მეტი როგორც 12 წელი ვითამაშე, ხან დაცვაში ვიყავი, ხან თავდასხმაში, მაგრამ ამ 12 წლის განმავლობაში მე მხოლოდ ერთხელ მქონდა ყვითელება რათი მიღებული. დაიმსახურე? კი, დაიმსახურე და ბოდიშიც მოვიხადე მაგის გამო. ძალიან საინტერესოა. მოკლედ, ამ შემთხვევაში მითხარება, არ გენატრება ისე ფეხბურთის თამაში. ერთია რომ ბურთთან ახლოს ხარ და მაინც მოედანზე გიწევს ყოფნა, მაგრამ ფეხბურთის თამაში მაინც ალბათ სხვანაირი ის შეგრძნება. ფეხბურთის თამაში კი საერთოდ სხვანაირი შეგრძნება არის, ზოგადად მოედანზე შევდიოდი ხოლმე, საერთოდ რამე პრობლემა თუ არსებობდა ხოლმე ჩემ ცხოვრებაში, ის მოედნის გარერჩებოდა და მოედანზე საერთოდ სხვა სამყარო იშლებოდა ჩემთვის და ცოტა გამიჭირდა იგივე განცდის მიღება ამ საჯობაში, იმიტომ რომ საჯობაში სიამოვნების მიღება უფრო ნაკლები არის, იმიტომ რომ უფრო მეტი პასუხისგებლობა გაქვს შენ და ყველაფერი შენზე არის დამოკიდებული, თამაში როგორ წარიმართება, შენ შეგიძლია თამაში არიო და შენ შეგიძლია რომ თამაში იდეალური გახადო. თუ შენ ერთი გუნდი აგიჯანყდება, როცა ერთი გუნდი გიჯანყდება, მეორეც გიჯანყდება და უკვე ეს შენზე არის ფსიქოლოგიური ზეწოლა და წნეხი და როდესაც მთელი 90 წუთი ფეხბურთელები გიყვირიან, რაღაცა ყველაფერს გიპროტესტებენ, მე იქ უკვე ძალიან რთულია, რომ შენი ყველა გადაწყვეტილება იყოს სწორი რა. ანუ ჩვენც ადამიანები ვართ და ზოგ რაღაცეებში კი ვწდებით, მაგრამ შენ რომ ფეხბურთელი ხარ, ხო, არ გაქვს იმის უფლება, რომ დადგე და მოედანზე ყველას გასაგონად დაიწყო რა, უყვირილი და პირიქით შეურაცხყოფა მიაყენო. ყველა ადამიანები ვართ, კაცო, ყველა ვწდებით და არავინ არ დღეს შეუსტომელი, მაგრამ ეს არ უნდა იყოს ისეთი შეცდომა, რომ დააზარალოს და მთლიანად ფეხბურთი რომ დააზარალოს, თორე შეუსტომელი დღეს არავინ არ არის საერთოდ. როგორ ემზადები ესე მატჩი? ანუ იგივე აი ფსიქოლოგიური მომზადება რაც თქვი, ხო? შეიძლება თან ახლავს არ მხოლოდ ფეხბურთელების მხრიდან გულშემატკივრები ავიღოთ, ხო? რა განაცხადებაც არ უნდა მიიღოს პირობითად თავარმა არბიტრმა, გულშემატკივარი ხშირ შემთხვევაში არის უკმაყოფილო. ანუ ეს ტრიბუნის რიტუალი კიდე სხვა არის. კი, ყველაზე კარგი არის რომ მოემზადოს თამაშისთვის გაიცნო ორივე გუნდი. როგორ ტაქტიკას თამაშობს, როგორი ფეხბურთელები ყავს, ვინ ასე რომ ვთქვა აპროტესტებს ყველაფერს, ვინ უფრო წყნარია. შემდეგ არის უკვე ის, რომ თავიანთი ტრენერები უნდა შეაფასო, სათადარი სკამი უნდა შეაფასო, როგორი ქცევიან. ბოლოს არის მაყურებელი. ანუ ზოგადად ძალიან ბევრი კლუბს ეხა დღეს დღეისობით ყავს ისეთი მაყურებელი, რომელიც ყოველთვის არ არის ხოლმე კმაყოფილი მსაჯების გადაწყვეტილებებით და ყველაზე ბოლოს არის ეს, რომ უნდა შეაფასო მაყურებელი, იმიტომ რომ ყველაზე ნაკლებად გეხება შენ მაყურებელი. იმიტომ რომ როცა შენ მოედანზე გახარ, შენი მხოლოდ მოვალეობა არის ის, რომ ფეხბურთელებს არ დაუკარგო არაფერი, თორე მაყურებელი ყოველთვის უკმაყოფილო იქნება ან ერთი გუნდის, ან მეორე გუნდის, მაგრამ ამას ამან შენზე ფსიქოლოგიურ ზეწოლა არ უნდა მოახდინოს. შენ შენი თავი მდონემდე უნდა მოამზადო, რომ მხოლოდ პასუხი აგო ფეხბურთელებთან დაშვებულ თუნდაც შეცდომებზე და თუნდაც ფეხბურთელების ქცევებს. სხვა შენ არ გეხება იქ. შენ გეხება მხოლოდ ის მწვანე მინდორზე არსებული სიტუაცია. მწვანე მინდორი რა არის განთეს?
ადამიანდორი, სადაც თავს ალბათ ისე გრძნობ, როგორც თევზი წყალში, ხო? შეიძლება ბანალურად ხერს ეს გამონათქვა, მაგრამ ადამიანდორი ჩემთვის არის მეორე სახლი, სადაც მე თამამა ჩემილდა თქვა, რომ ვარ საკუთარი თავი. კარგი, არბიტრობა გადავწყვიტე, გავიგეთ ისიც, რომ გამომდინარე იქედან, რომ რაღაც ყველაფერს აქ დასასრული ხომით უფრო, როცა სპორტში ხარ, ეს ასაკობრივად ეს შეზღუდვა არსებობს. ამ შემთხვევაში საერთაშორისო ასპარესზე კიდე იყო საჯი, ეს როგორ დაიწყო, როგორ შეიჭიდა მოკლედ ამ ამბავს. სოციალურ ქსელში გადავალო თქვენ თქვენს აქტივობებს და იქ წერდით, რომ ადრე ოცნებებიო შემეძლო დახა დადგადრო, როცა ოცნებების ასრულების პერიოდიო მოვიდაო. ძალიან რთული გზა გაიარე ალბათ, ხო? კი, დიდი შრომის, ნებისყოფის ხარჯზე. გზა იყო მართლაც, რასაც ქვია, ძალიან რთული იყო. გვიწევდა ზოგადად ისეთ პერიოდი გამოვიარეთ, რომ უნდა დაგერღვია ყველა სტერეოტიპი, უნდა გაგერღვია აბსოლუტურად ყველა ზღვარი, უნდა გაგერღვია, რომ საკუთარი თავი დაგემკვიდრებია ამ სფეროში, იმიტომ რომ ჭყალებში რო ვთქვათ, ქალებს უფრო მეტის ბრძოლა და უფრო მეტის, ანუ ასე რო ვთქვათ, საკუთარი თავისთვის უფრო მეტი რაღაცის გაკეთება გვიწევს, რომ აღიარება მივიღოთ. იმიტომ რომ ასეთია, რთულია იყო ქალი და თან მითუმეტეს იყო იმ სფეროში, რასაც სპორტი ქვია და აკეთებდა შენ საყვარელ საქმეს ამდენი წელი თან ასე აქტიურად. იყო, კი, ძალიან ბევრი დაბრკოლება შეხვდა ცხოვრებაში, რომ ამხელა გზა გამევლო, მაგრამ ერთადერთი იყო ის, რომ არასოდეს არ დავნებებულვარ, იმიტომ რომ ჩემი ოჯახი ყოველთვის გვერდით მედგა და ყოველთვის მაძლევდა იმ სტიმულს, რომ უნდა გამეგრძელებინა გზა. და რაც შეეხება საერთაშორისო არბიტრობას, ეს ჩემი გადაწყვეტილება საერთოდ არ ყოფილა. მე მხოლოდ საქართველოში ვაპირებდი მოღვაწეობას, მაგრამ როდესაც უკვე შეამჩნია და ბატონმა გიორგი ვატაჭკორიამ, რომ შემეძლო უფრო მეტი და მქონდა შესაძლებლობა იმისა, რომ ასე რომ ვთქვათ, საერთაშორისო ასპარეზზე თავი წარმედგენა და არა მარტო საკუთარი თავი, არამედ გამეტანა ქვეყნის სახელი, მომცა იმის შესაძლებლობა, რომ გამხდარიყავი საერთაშორისო არბიტრი და შემომთავაზა, რომ დამეწყო უკვე ინგლისურ ენაში მომზადება და აქტიურად ჩავთვლიყავი უფრო მეტად, ასე რომ ვთქვათ, გამეუმჯობესებინა ჩემი ფიზიკური კონდიციები. იმიტომ რომ იქ იყო სათოც სხვა მოთხოვნები იყო, უფრო მაღალი იყო სტანდარტები და ეს სტანდარტები რომ დამეკმაყოფილებინა, ჩემი თავისთვის უფრო მეტი უნდა გამეკეთებინა. და მან თავისი სიტყვა შეასრულა, მომცა უდიდესი შანსი, რომ გამხდარიყავი და გავწდენოდი საქართველოს საზღვრებს, გამეტანა საქართველოს სახელი და დღესდღეობით ძალიან დიდი მადლობა მას, რომ ეს შანსი მივიღე. დღესდღეობით ვარ, კი ბატონო, საერთაშორისო კატეგორიის არბიტრი და ეს არ არის მარტო ჩემი სახელი, ეს არის მთელი ქვეყნის სახელი და ჩემი ფედერაცია დღესდღეობით, მართლა რასაც ქვია, ძალიან ხარში მიდგას და ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ეს სახელი უფრო ბევრჯერ გავიტანო საზღვრებს გარეთ. თეონა, ეგრევე დათანხმდი ამ შემოთავაზებას და რატო ამბობ? ხშირად ადამიანებს გვაშინებს ხოლმე სიახლეები, ხო, რაღაც შეიძლება სხვა პასუხისმგებლობა ეს, სადაც ყოველთვის ვერ გავიმარჯვებ. ქონდა ეს მომენტი, რომ შეიძლება მოდი უარი ვთქვან? ანუ არა, არასოდეს არ დამიხევია უკან, იმიტომ რომ ჩემ ცხოვრებაში ერთადერთი რაც არის, არის ის, რომ არასოდეს არ უნებდები და ყოველთვის მინდა უფრო მეტი, იმიტომ რომ საკუთარ თავის რწმენა მაქვს და მოჯერა, რომ თუ მე რაღაცა შევეჭიდები, ეს ამ ყველაფრისთვის მე გავაკეთებ მაქსიმუმს, იმიტომ რომ თუ რაღაცას ვეჭიდები, ესე იგი ეს მართლა თელი გულით მინდა და თუ რაღაცა არ მინდა, იმას არც შევეჭიდები საერთოდ. დროსაც არ დაკარგავ. ხო, დროსაც არ დავკარგავ, არც მე არ დავკარგავ და არც სხვას არ დავაკარგინებ დროს და უბრალოდ დრო ისეთი ძვირფასი რაღაცა არის, რომ მარტო შენი დრო არ იკარგება, ამ დროს იკარგება იმ ადამიანის დროც, რომელიმაც შენ ეს შემოგთავაზა და შეიძლება ზუსტად ამ დროს სხვა ადამიანი გამოჩდეს, რომელიმაც შენზე მეტი გააკეთოს და შენ სანამ იყოყმანებ რაღაცეებზე, შენს კარგავ შენს დროს და სხვასაც აკარგიებ იმის შანსს, რომ ის გახდეს. და ის წავიდეს შენზე წინ. აი, ეს საერთაშორისო მასშტაბებზე გასვლამ რა დამატებით რა შეგძინა? დამატებით შემძინა ის, რომ უდიდესი გამოცდილება მივიღე, უდიდესი მხარდაჭერა ვიგზენი მთელი საქართველოდან, იმიტომ რომ მე ახლა ახალი დაბრუნებული ვარ გიბრალტარიდან, იქ მქონდა ევროპის საკვალიფიკაციო ეტაპის თამაშები.
19 საათი თამაშები ვიმსაჯენ ქალების და აი ასე რომ ვთქვა, ყოველი თამაშის შემდეგ ჩემი კარიერული ზრდა იყო, აი უდიდესი იყო, იმიტომ რომ იმდენი რაღაცა ახალი ვისწავლი, ისეთი ასე რომ ვთქვა, მცირე დეტალები, რომლებსაც აქ არ ვაქცევდი ყურადღებას, ხო, აი ამ ყველაფერმა ერთიანად იმხელა გამოცდილება მომცა, რომ დღეს მოედანზე რო გავდივარ მე, ის ყველაფერი უკვე ჩემს თავში არის და მაქსიმალურად ვცდილობ, რომ საკუთარით უფრო უკეთესობისკენ მიმართო და ის გამოცდილებაც რაც იქ მივიღე, ყველაფერი აქ გადმოვიტანო და სხვებსაც დავეხმარო იმაში, რომ რაც მე იქ ვისწავლე, ის აქ ვასწავლო სხვებსაც. უმაღლეს ლიგაში თუ გეხმავს თავალ არბიტრად? ეროვნული გასკოლის ხომ? ეს რა ძალიან გვიყვარს სხვათა შორის. იმედი მაქვს, რომ იქნება ეგ დღეც. მე ყოველ შემთხვევაში არც არ მეჩქარება, დიდი ხანი ვაპირებ ისე ამ საქმიანობას გავყვედა. არ მეჩქარება არც, ალბათ მოვა ეგ დღეც, რომ კი ვიმსაჯებ, რატომაც არა. ვინ იტყვის უარს? ფეხბურთის გამო რაზე გითქვამს უარი, ანუ რა დათმობებზე წახვედი? რა გახსენდება ესეთ ყველაზე მძაფრი? ფეხბურთის გამო ალბათ დავთმე სხვა ყველაფერი, რაც შეიძლება რომ ქონოდა. იმიტომ რომ იმ მომენტისთვის და ეხა მომენტისთვისაც ფეხბურთი არის შემთხვევაში უმთავრესი რაღაცა, რისთვისაც საერთოდ ოდესმე ან მიბრძოლია, ან რაღაც ასე რომ ვთქვათ, ერთი აგური მაინც დამიდია რა, იმიტომ რომ რო არა ფეხბურთი, არ ვიცი რა უნდა ყოფილიყო საერთოდ შემთხვევაში სხვა. ანუ არაფერს განიხილავდი არასდროს? არა, არასდროს არაფერი არ განვიხილია სხვა, იმიტომ რომ იმდანად ღრმა ბავშვობიდან მოდის ეს განცდა და ეს დამოკიდებულება მოედნის მიმართ, ასე რომ ვთქვათ, თითქოს მიჯაჭული ვარ ამ გარემოზე, რომლის გარეშეც მე უბრალოდ ვიცი, რომ ვერანაირი ფორმით ვერ ვიორსები. თეონასტურო, როგორც გულშემატკივრის ამპლუაში ვის ქომაკობს ზოგადად? ცოტა რთული კითხვა, იმიტომ რომ როდესაც ფეხბურთი გიყვარს, ერთი კონკრეტული გუნდი არ გყავს. მე მაგალითად ერთი კონკრეტული გუნდი არ გყავს, იმიტომ რომ ფეხბურთი იმ დონემდე მიყვარს, რომ ჩემთვის ყველა გუნდი განსაკუთრებული არის და ყველაზე მეტად სიმართლე რომ გითხრა, მიყვარს პატარა ბავშვების გუნდები, იმიტომ რომ ისეთი საოცარი ემოციები მოდის ხოლმე მათგან და ისეთი საოცარი დამოკიდებულება არის, რომ აი ზუსტად პატარა ბავშვების თამაშს რომ მსაჯობ ხოლმე, ზუსტად ხვდები რატო ვარ დღეს მე მსაჯი და აი ზოგადად რატო მიყვარს ასე ძან ფეხბურთი, იმიტომ რომ მე თუ რაღაციდან ცოტა ასე რომ ვთქვათ გადაღლილი ვარ ან ცოტა უხასიათოთ ვარ, ყოველთვის მიმდ ვარ პატარა ბავშვების თამაშზე, ან საყურებლად, ან სამსაჯოთ, იმიტომ რომ ის ემოციები ისე შევივსო და ის ემოციები დავიბრუნო, რომლებიც თუნდაც რაღაც არასწორი გაკეთებულისგან ან არასწორი მიღებული ემოციებიდან გადავფარო, იმიტომ რომ აი უაზრო დიდი ენერგია მოდის პატარა ბავშვებიდან და ყოველთვის ყველას ვურჩევდი, რომ წასულიყო პატარების თამაშზე და ეყურებინოთ, იმიტომ რომ ძალიან მაგარი თაობა გვეზრდება და ამ ბავშვებსაც ყოველთვის დაჭირდება ის ადამიანები, ვინც გვერდით დაუდგება და უბრალოდ ავწევთ პოპულარიზაციას პატარა ბავშვების, მათაც ჭირდებათ მაყურებელი და არა მარტო დიდგუნდებს. კი, ჭირდება თან ფეხბურთი ხო ეხა სხვა ხშირად მიწევს ხომ ამის გამეორება, როცა სპორტზე ვსაუბრობთ, რომ შეიძლება იწყინოს სპორტის სხვა სახეობებს, მაგრამ ფეხბურთი საქართველოში ჩვენს მაგალითზე თუ ვისაუბრებთ, განსაკუთრებულად გვიყვარს, ხო? ძალიან გვიყვარს. კი, ფეხბურთი ძალიან გვიყვარს და ეს დაამტკიცა კიდე საქართველოს ფინალში გამარჯვება, იმიტომ რომ თელიერი ქუჩებში იყო გამოსული, ყველა აი დიდი ან პატარიანად ყველა ქუჩაში იყო გამოსული და ყველა ზეიმობდა. საერთოდ აღარავის აღარ ახსოვდა არანაირი წყენა და არანაირი ბრაზი. ყველა იყო ერთიანი, ბედნიერი და რასაც ქვია, აი მართლა ქუჩებში დაათენა ხალხმა, რომ ეს დღესასწაული ეზეიმა და მე არ მინახავს. ბოდიში რა ქვია, რა თქმა უნდა არ ვაკნინებ არც ერთი სპორტის სახეობას, მაგრამ არ მინახავს სხვა სპორტს ასეთი რაღაცა გაეკეთებინო საქართველოში. და აი როცა საუბრობთ ბავშვებზე და აი ამ თაობაზე, რაც განსაკუთრებული თაობა გვეზრდება ამ ბავშვებსაც, ხო, აძლევს ახლა მაგალითისთვის რო ვთქვათ კვარაცხელი, აზივზივაძე, ასე შემდეგ, აი ეს ფეხბურთელები ხო აძლევს დამატებით мотиваციას იმისათვის, რომ გავიდეს რო და მათ ადგილებზე იყვნენ, ან ისევ ითამაშონ ფეხბურთი, როგორც აი ეს ჩვენი წარმატება ამ ბავშვებისთვის ამდენად მნიშვნელოვანია, როგორ ფიქრობთ?
ეს წარმატება ჩვენი ბავშვებისთვის იქნება უდიდესი ძალა, იმიტომ რომ მე ხშირად დავდივარ ხოლმე ბავშვების თამაშებზე და ვხედავ, რომ ყოველას თითქმის საქართველოს ნაკრების 7 ნომერიაც ვია, ნუ კვარაცხელიას ნომერია და იმენა თითქმის ყოველას ეგ მაისურიაც ვია და აი იმდენად დიდი ემოციაა ის მათთვის, რომ კვარაცხელი ამ დონეზე თამაშობს ზივზივაძე, დავითაშვილი, მიქა უტაძე, ანუ ყველა იდეალურად თამაშობს, აი ბიჭები ვინც კი საზღვარგარეთ არის აი ამ პატარა ბავშვებისთვის არიან აი ასე რომ ვთქვათ კუმირები და ყოველას უნდა რომ ზუსტად იმ დონეს მიაღწიოს რაც ჩვენმა ბიჭებმა მიაღწიეს და რაც საქართველოს მოუტანეს საერთოდ. ბავშვობას რადგან ვახსენებთ, ბავშვობაში რომელი ფეხბურთელი იყო თქვენი კუმირი? ბავშვობაში თუ არა რამდენიმე რომ ბავშვობაში ყოველთვის ჩემი კუმირი იყო ანდრეს ინიესტა, ბარსელონას რუიანი და ზუსტად მაგის გამო მთელი ჩემი 12 წლიანი კარიერის განმავლობაში მე თვითონ 8 ნომერი. Та гошинтел классикос როგორ შეჭამე რადგან ბარსელონა ვახსენეთ. ცოტა მткиნეულ თამაშია ხე ბარსელონას გამაგისთვის, მაგრამ ნუ რა ვიცი ხე გამახსენდა რა რაღაც კომენტარები გადავიკეთე. ცოტა მткиნეული თემა არის კი, მაგრამ ბარსელონას ეხლა ასე რომ ვთქვათ, არ უდგას კარგი პერიოდი, იმიტომ რომ არის რაღაც კრიზისები, იქ ხარჯებია, იქ დავალიანებებია, მაგრამ ზუსტად ბარსელონას ყავს ის თაობა, რომელიც უდიდეს ფეხბურთს ითამაშებს. 16-17 წლის ბავშვებით გამოდის და აი რასაც ქვია უდიდესი ტალანტია ეს ბავშვები, იმიტომ რომ 16-17 წლის ბავშვმა გამოვიდეს და მადრიდის რეალთან ასე მაგრად ითამაშოს კლუბთან, რომელიც სამეფოა და კლუბთან, რომელმაც ყველა და ყველაფერი მოიგო საერთოდ. 16 წლის ბავშვი გამოვიდეს და ასე მაგრად იდგეს, ეს არის ზუსტად ის, რომ ბარსელონა 6-4 წელიწადში ისეთ ფეხბურთს ითამაშებს, რომ მისთვის არაფერი არ იქნება შეუძლებელი. წარმატებები, რადგან საქართველოსი ორივე კლუბს თანაბრად ყავს გონი გულშემატკივარი, ხარჯა პროცენტულად რომელი შეიძლება უფრო მეტი იყოს ან რომელი ნაკრები, მაგრამ ორივე მათგანი რომ უყვართ ჩემს სირკულს, ეს დაზუსტებით ვიცი. თაუნა, სტერეოტიპები ახსენე გადაცემის სრულობის დროს და მაინც გვაქვს ისეთი გარემო, სადაც ვიღაც არ ნახობს, ხო, რა არის ქალის საქმე, რა არის კაცის საქმე, ხო, ესე გვესმის, ბავშვობიდან გვესმის. ჩვენ ცოტა სხვა თაობის წარმომადგენლები ვართ, ხო? რას ურჩევ იმ გოგონებს, ქალებს, ვისაც შეიძლება ასევე უყვარდეს ფეხბურთი ან რავი, სხვა რომელიმე სახეობა, ან სხვა მიმართულება და გარემო აიძულებდეს არ გააკეთოს საყვარელი საქმე. აი რატომ უნდა იყვნენ ერთგულები საკუთარი ოცნებების და ნატურების? გამოცდილება რაც დაგიგროვდა რომ ერთადერთი რაც შემიძლია მათ უთხრა არის ის, რომ თუ საკუთარი თავი ვერ იქნებიან ამ ცხოვრებაში, მათ არ ექნებათ არაფერი. საკუთარი თავი პირველი შუნა დააყენონ და სხვა დანარჩენი. თუ მათ აქვთ ოცნება, თუ მათ აქვთ სურვილი, რომ თუნდაც ითამაშონ ფეხბურთი, თუნდაც იმსაჯონ, თუნდაც ახლო ურთიერთობა ქონდეთ სპორტთან, არ ექნება არავის ასე რომ ვთქვათ აზრს მნიშვნელობა, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ხო ყველაფერს ჩვენ საკუთარი თავისთვის ვაკეთებთ, საკუთარი თავის განვითარებისთვის და იმისთვის ვაკეთებთ, რომ ჩვენი ოცნებები და ის ყველაფერი რაც გვინდა მომავალში გავაკეთოთ ახლა და ამწამს. თუ ჩვენ სხვის საუბარს დაუგდებთ ყურს, ახლა და ამწამსაც არ ვიქნებით და არც მომავალში არ გვექნება ის ყველაფერი, რაც შეიძლება რო გქონდეს და ჩემი თხოვნა იქნება უბრალოდ ნუ შეეშინდებათ ნურაფლის, იმიტომ რომ იგებს ის, ვინც იბრძვის. თუ არ იბრძოლებ, საკუთარი თავიც ვერ იქნები და არც ის მომავალი არ გექნება, რაც რეალურად გინდა რო გქონდეს და უბრალოდ ვეტყოდი, რომ პატივი ეცით თქვენ სურვილებს და გიყვარდეთ საკუთარი თავი, იმიტომ რომ თქვენ როცა საკუთარი თავი გიყვართ, იქ უკვე ყველაფერს გააკეთებთ იმისთვის, რომ თქვენი ოცნებები რეალობად აქციოთ. იქ ყველა უძლური იქნება კი ნამდვილად და უბრალოდ ისინი შეძლებენ თავიანთი შეუპოვრობით იმას, რომ ყველა ადამიანი, ვინც კი მათ ირგვლივა და ასე რომ ვთქვათ ებრძვით, წამოიყვანონ იმ პოზიციაში, რომ ყველა მხარი დაუჭიროს. თუ ერთი ადამიანი მაინც დაინახავს, რომ ის უკან არიხევს, ის არნებდება, ის იბრძვის, საბოლოო ჯამში უკან რომ მოიხედავს, დაინახავს, რომ ის ადამიანი უკვე ხელებს ასე რომ ვთქვათ, ახმარს, რომ როცა დაეცემა წამოდგეს. თეონა, როცა ფეხბურთში არ ხარ, განსხვავებული რა გაქვს ჰობი?
გადაცემა, როგორ ერთობი ხოლმე? საჯებიც ხო ერთობით, ადამიანები ვართობთ გძანე. დასაკეთებ ხოლმე თავისუფალ დროს. როგორი არის თქვენი ცხოვრება სტადიონს მიღმა? თავისუფალი ცხოვრება კარგია, მაგრამ ძალიან იშვიათად მაქვს ხოლმე თავისუფალი დრო. როცა მაქვს კიდე თავისუფალი დრო, ჩემს ვცდილობ რომ ჩემს ძაღლებთან გავატარო დრო, იმიტომ რომ ძალიან დიდი ყურადღება ჭირდებათ და ყავს სამი ძაღლი და დამეთანხმები რომ არ არის მარტივი მათი მოვლა. თან ერთმანეთზე ძალიან ეგოისტობენ. ეგოისტობა კი ჩვევიათ და ვცდილობ მაქსიმალურად რომ სამივესთვის გადავანაწილო ყურადღება და უმეტესწილად დაკავებული ვარ ამით. მოვარო ჩემ ძაღლებს და თუ არის ისეთი მომენტი რომ მაქვს თავისუფალი დრო, ძალიან მიყვარს ხოლმე ასე რომ ვთქვათ მულტფილმების ყურება და ყოველთვის ვცდილობ რომ როცა ახალი რამე ისეთი კარგი მულტფილმი გამოვა უყურო და მე ყოველთვის ყველა მეუბნება რომ ამხელა გოგო ხარ და მულტფილმებს როგორ უყურებ და რატომაც არა ყველაფერი ნააკეთო ადამიანმა, რაც შენ ბედნიერებას მოგანიჭებს და მულტფილმების ყურება არის ერთადერთი რაღაც, რაც მე მართლა უდიდეს სიამოვნებას მანიჭებს. თან ჩვენ უფრო არ გვაქვს ახალგაზრდულები არ ვიყოთ, ხო, აი შინაგანად გულისხმობს სიხალისე, ბედნიერება, რაღაც სხვა ემოციები და ღიმილი, როცა ადამიანს აქვს და პაულობს ძალიან მარტივ რაღაცებს, რითიც იკვებება, ხო, დადებითი გაგებით. ამაში აბა, ცუდი არაფერი არ არის. პირიქით, უცენარესია მომება. ყოველთვის ყოველას ვეუბნები ერთ ფრაზას, ეს არის ჩემი საყვარელი ფრაზა. რამდენი წლისაც არ უნდა იყო, ან რამდენი წლისაც არ უნდა გახდე, ყოველთვის უნდა გახსოვდეს შენ შიგნით არსებული პატარა ბავშვი, იმიტომ რომ ზუსტად ის პატარა ბავშვი იქნება ყოველთვის, როცა შენს გვერდით იქნება და ზუსტად ეგ პატარა ბავშვი გადაგარჩენს ყოველთვის, როცა შენ იქნები ცუდად და თუ შენ შენი პატარა ბავშვი არ გამოკვები და ხო რა თქმა უნდა მოკალი, შენ ვერ იქნები ის, ვინც რეალურად უნდა იყო. არასოდეს არ უნდა დაკარგო შენ შიგნით არსებული პატარა ბავშვი. იმიტომ რომ ზუსტად ის არის ძალა, რომ როდესაც შენ ცუდად იქნები, იპოვო ისევ გზა იმ ბავშვური ემოციებით და იმ ბავშვური წახალისებებით, რომ ისევ ფეხზე წამოდგე და გააგრძელო გზა. ასე რომ გავკითხეთ პატარა ბავშვებს საკუთარ თავში და მეში, ხო? ოჯერ არ გვიპოვიოთ, ვიპოვოთ. და უნდა ნელ-ნელა ვიდრე დღეისათვის დაგემშვიდობები და გადაგისიმადლობას, რომ დრო იპოვე და მქონდა მოკეთ დრო და სურვილიც ამასთანავე მობრძანებულიყავი. შემდეგი მარში სად უნდა განსაჯო საქართველოში? რა კალენდარი როგორია თქვენი საწყით? და საერთაშორისო ასპარეზებს თუ ვიცით, როდის მივდივართ? ჯერჯერობით არ ვიცი ნამდვილად სად ვიქნები, სად ვიმსაჯებ, არც საზღვარგარეთ არ ვფლობ ჯერ ინფორმაციას, მაგრამ ჩვენთან არის ასე, როდესაც კალენდარი არის უკვე დადგენილი, 3-4 დღით ადრე უკვე ვიცით, ვინ სად ვიქნებით გადანაწილებული და ამ მომენტისთვის ჯერ ნამდვილად არ ვიცი, იმიტომ რომ ახალი დამთავრებული არის ტურები და ჯერ დანიშნები არ არის გაკეთებული. მაგრამ თავარია გავიგებთ. თავარია გვიყვარს საკუთარი საქმე და თავარია დაბრკოლებებმა არასოდეს არ შეგვაშინა. კი, რა თქმა უნდა, ბარიერები არასოდეს არ უნდა დაუწესოთ საკუთარ თავებს. ამ სლოგანით დავემშვიდობოთ დღეისათვის ერთმანეთს. დავემშვიდობოთ. წარმატებები თქვენ, წარმატებები საფეხბურთ, ქართულ საფეხბურთო სამყაროს. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს არის სპორტის სახეობა, რომელიც ძალიან უყვართ საქართველოს, და მე თვითონ ხა ქუთაისში ვარ და ორპეტოს მაგალითზე რო ვისაუბროთ და ის გულშემატკივრ როგორაც ამ კლუბს ახლავს, ხო, ნათელი მაგალითია იმისა, თუ რა შეიძლება მოხდეს, როცა ფეხბურთი გვიახლოვდება და ეს ფეხბურთი ჩაპრობილი ადამიანები მე ძალიან მაბედნიერებს. მადლობა კიდევ ერთხელ რომ მოხვედი, სასიამოვნო იყო თქვენი პირადად გაცნობა. ბევრ წარმატებას გისურვებთ თქვენ და ყველა იმ ქალს, ვინც გადაწყვეტს ადრე თუ გვიან რომ საკუთარი ისე ვთქვათ პროფესია და ცხოვრება თავარ არბიტრობას დაუთმოს. როგორც ხედავთ, რთული არაფერი არ არის, იმდენად რამდენად ძლიერი იქნება თქვენი სურვილი ყველაფერს მოახერხებთ და შეძლებთ. ალბათ თუ ამაშიც მეთანხმები, დაგემშვიდობები. მადლობა თქვენ მოწვევისთვის და იმის, ანუ რომ მომიცით საშუალება მელაპარაკა ამ ყველაფერზე და მე ძალიან ბედნიერი ვიქნები თუ ჩემი საუბარი, ჩემი გამოსვლა ერთ ადამიანს მაინც დაეხმარება ყველაფერში და მიცემს საკუთარ თავის იმედს. მეტი ქალი ფეხბურთში და ტრიბუნაზე, ეს იქნება ჩემი მოკრძალებული სურვილი. მეტი ქალი ფეხბურთში, თქო. კი, აუცილებლად. დროებით თონა ბედნიერ დღეს გისურვებთ. დროებით დღეს ბედნიერ დღეს. ყავი ჩვენი სტუმარი. ზურფასო ტელემაყურებლობა, დღეისათვის გადაცემაში უოთხე ქუთაისში ამით დასრულებულია. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ძალიან მალე ისევ შევხვდებით ერთმანეთს ნახვამდის.